Vai. Დაჯილდოების ცერემონიას ვატარებთ, მაგრამ ღელაღუტაშვილი თამარ, თბილისი. ყოველწლიურად გამოყოფს ბიუჯეტს მაქტიკომ იმისათვის, რომ დააფინა, დააჯილდოს წარმატებული სტუდენტები მათემატიკაში და საბუნებისმეტყველო საგნებში. შარშანი იყო გამოყოფილი 12000 ლარი, დაჯილდოვდა 12 სტუდენტი. წელს მაქტიკომის ინიციატივით გამოყოფილი იქნა 17000 ლარი და დაჯილდოვდა 17 სტუდენტი. ეს ჩვენი პირველი თანამშრომლობა არ არის გამოცდების ეროვნულ ცენტრთან, როგორც მოახსენეთ, უკვე მეორედ ტარდება ეს დაჯილდოება, მაგრამ სამი წელია ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობ და მაქტიკომი იყო პირველი, ვინც შესთავაზა თავის აბონენტებს მაქტის ბალის და მაქტიფიქსის ახლა უკვე აბონენტებს SMS-ით მიიღონ გამოცდების შედეგები. სპეციალური ნომერი გამოიყო 6232 და ნებისმიერ სტუდენტს შეეძლო გაეგზავნა თავისი საიდენტიფიკაციო ნომერი, საგამოცდოს ნომერი და მიიღო გამოცდის შედეგი თავის მობილურზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს ყველა სტუდენტისთვის, ამავდროულად ჩემთვისაც, იმიტომ რომ ამდენი წლის შრომა და ამდენი წლის წვალება დაგვიფასდა და ძალიან დიდი მადლობა ყველას ამისთვის და რა ვიცი, სტიმულია მართლა სწავლისთვის ყველა სტუდენტისთვის.